დღეს 22 საათზე. შინაგან საქმეთა ახალი მინისტრი, რომელსაც ქვია გელა გელაძე. გეკა ჩემი მეგობარია, ვამაყობ ჩემი ყველა მეგობრით, მათ შორის გეკა გელაძით. აუ გეკ, დაგვიცავი რა. გეკა გელაძეზე გავიგე, რომ თურმე ვაკო მერაბიშვილის დროს მუშაობდა წინამთავრობის დროს. ამას დავიჭერ, იმას გავუშვებ, იმას კომპრომატს დავუდებ. ასე ღირსებით მშვიდად ვიცხოვროთ, არ უნდა ამას გლოვა. საყოველთაოდ ცნობილია, რომ ქოცებთან საქმის დაჭერა არ ღირს. ისეთ ჩარში გაგხვევენ და ისეთ ტალახში ამოგგანგლავენ, რომ ვეღარ გაიწმინდო. მე მგონი შარლ მიშელი დღემდე ფსიქოლოგთან დადის. ხალხი წვავობს, მთავრობა კი ფულს აკეთებს ფარულად. ივერია ბრწყინავს, ოღონდ ინდივიდუალურად. ქვეყანა უკან მიქროდა, ხალხი გაქცევას ფიქრობდა. ოცნება ამტკიცებს, რომ ბაჩიაშვილი სეირნობდა საზღვართან ახლოს, წითელ ხიდთან. სუსის განცხადება, იცით, როგორი აბსურდია ძვირფასო ტელემაყურებელო. აი, ბიძინა რო სეირნობდეს ხალხში შუშების და დაცვის გარეშე ვერ ტყვიჭალის მიდამოებში. რაღაცა სხვა იცნებოდეს საერთოდ ხას წარმოქმნა. ჩემმა მეგობარმა გლდანში ბინა გაყიდა და ესპანეთში ბინა იყიდა. მართლა. ყველაფერს შენთვის ვაკეთებ, ვოვა. პარასკევს პირველი იუმორისტული შოუ TV პირველზე. ჩემი გაშვება ჯერ არ გამოვა. გადაცემის სპონსორია PSP. საუკეთესო ფასი და სრულყოფილი არჩევანი PSP-ს ყველა აფთიაქში. PSP, ჩემი ოჯახის აფთიაქი. გადაცემის სპონსორია ბაზარი, ქალაქი ქალაქში, სივრცე გართობისა და დასვენებისთვის. სიახლე გვირილაში გაატარე მეგობარი ბარათი და მიიღე ორმაგი სარგებელი. უფრო იაფი ფასები ნებისმიერ შენაძენზე და 5% მეგობარ ბარათზე. გადაცემის პარტნიორია სუპერმარკეტების ქსელი გვირილა.